the Georgians to own that process. We also have urged that that be transparent, that it be facilitated, that it be that there be feedback and a feedback loop between constituents Am urcheblebsa da mat liderebs shoris qvela mkhares da memgoni es aris is zustat is okros zodi rats gvaklia da rats aghnishna aseve eutodian ma chven mouzodet opozitsiis liderebs rom da gamtavianti adgilebi da isargleb mandatebit da imitorom es aris visit rom sakartveloshi aris sigaribe covidi umushevroba da autsilebelia rom ai es sarcheno reformebit kankhortseldes from your answer tkani pasukhidan it sounds like you think ese chance rom there is not necessarily a full commitment on either side arset khares ara ksruli valdebuleba agebuli rom ase gaagetos anu stori shefaseba zorad gaavige tkani pasukhidan dia khalbat stori ikneboda rom tvkat rom ori ve mkhare unda dajdes magidastan ketilinebit da strafad da inkluzivrat unda isaobrom sarchano reformaze batono kent kitev meti ra shegudzia gaavagetot elch tegnans amerikis shertebul shtatebs chven am mosmelis მონაწილეებს რისი გაკეთება შეგვიძლია კიდევ რომ წავახალისოთ ქართველები ორივე მხარეს და სენატორმა კარგად აღნიშნა ის რომ მართველ პარტიას ეკისრება განსაკუთრებული პასუხისმგებლობა რომ დაეხმაროს ადამიანებს რომ დაბრუნდნენ მაგიდასთან და მიაღწიონ შეთანხმებას მე მგონი თქვენ მართავთ ამ შეხვედრას დღეს და თქვენი შესავალი სიტყვაც შეიცავდა სწორ გზავნილებს ქართველებისთვის გასაგებია თუ რამდენად მნიშვნელოვანია საკითხი ჩვენთვის მათი მეგობრებისთვის და ასევე ორივე პარტიის მხარესთვის ჩვენ დიდი ხანია უკვე საქართველოს მეგობრები ვართ და როგორც მეგობრები ამ გზავნილებს ვგზავნით საქართველოს ვიცით რომ კოვიდის გამო ჩვენ ვერ ვახერხებდით ჩასვლას გასული წლის განმავლობაში და ჩვენც საელჩოებში და ვაშინგტონშიც იმედი გვაქვს რომ მანდე უზრუნველყოფთ ვაქცინაციას და მერე კვლავ მოვახერხებთ მგზავრობას, მაგრამ ქართველები ჩამოვიდნენ ჩვენთან გასული კვირის განმავლობაში და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ ჩვენ მივახცევთ იმას რომ საქართველო იქნება წარმატებული და ქართველი ლიდერები გააკეთებენ იმას რაც მათ ქვეყანას სჭირდება და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ მემორიალის დღის აღნიშვნამდე ეს პრობლემა გადაიჭრება თუ შეიძლება რომ მოკლე შეკითხვები დავსვათ Apologize. But look, this is the question I have. ეს არის შეკითხვა, რომელიც მე მაქვს. ევროკავშირმა დაწესა ერთგვარი პირობები ფინანსური დახმარების თაობაზე საქართველოს მიმართ. და გასათვალისწინებელია თუ არა გარკვეული პირობების გადახედვა ფინანსური და სამხედრო დახმარების თვალსაზრისით, იმიტომ რომ აქ შეიძლება ვისაუბროთ ამაზე. ვიცი და თქვენ და თქვენი კოლეგები გარკვეულ შეზღუდულ პირობებს საუბრობდნენ საქართველოს მიმართ დახმარების გაწევის თაობაზე და ეს იყო საქართველოს მეგობრების დახმარება და ჩვენ წლების განმავლობაში საკმაოდ გულხვად ვეხმარებოდით საქართველოს და პირობების საკითხი ჩვენ სხვა გარემოებებშიც განგვიხილავს ეს და თქვენი კოლეგები განიხილავდნენ უკრაინის მიმართ უსაფრთხოების საკითხებში დახმარების თაობაზე და მნიშვნელოვანია თუ დავშვათ რას ნიშნავს ეს აპროპრიაციები ან გარკვეული პირობითობის განხილვა მაგრამ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ორივე პარტიის მხრიდან დამოკიდებულება რომ მათ უნდათ რომ საქართველოს უნდა საქართველო მიაღწიოს წარმატებას და საქართველო უნდა მიაღწიოს კიდეც წარმატებას თავის მხრივ გასული კვირის განმავლობაში მე მგონი წინ მაინდამაინც არ წავსულვარ და იქნებ თქვენ კალბადონო მაკდონალდ მოგახსენოთ დიახ რას ვამბობდით ჩვენ მუდმივად ვაფასებთ როგორ შეიძლება რომ ჩვენი დახმარება ყველაზე ეფექტური გახდეს ჩვენ ვისაუბრეთ რეფორმებზე და ჩვენ გვინდა რომ მათ მეტი გააკეთონ იმიტომ რომ ეს ვალდებულება აღებული აქვთ მე მიმაჩნია რომ ჩვენ ვართ ფოკუსირებული დიალოგზე ამ ჩეხური სიტუაციისგან გამოსვლაზე საქართველოს დახმარებაზე და ამაზე მიმდინარეობს ეს დისკუსიები და ასევე ჩვენ უნდა განვიხილავდეთ ყველა მიდგომას და მუდმივად უნდა განვიხილავდეთ ეს
რა მიდგომები და მეთოდები იქნებოდა გამოსადეგი. ძალიან დიდი მადლობა ორივის. სენატორ ჯონსონ, ახლა უკვე კენჭის ხრა იწყება, ამიტომ უნდა შევსყიდოთ, გავიდეთ კენჭი უყაროთ და მოვიდეთ. So we'll officially recess. ოფიციალური შესვენება. Committee on European Affairs of the Senate Foreign Relations Committee will come back to order, and we will go to Senator Johnson, the ranking member, for his questions. Thank you, Madam Chair. In preparing for this hearing, taking a look at the situation in Georgia, to me, it's pretty obvious that the main problem is the problem that's been around since the Russian invasion. Ეს რუსეთის მიერდაპყრობიდან how that really prevents them from proceeding into NATO integration, greater European integration. ნატოსთან ინტეგრაციასა და ევროკავშირთან ინტეგრაციაზე, მაგრამ ეს გარკვეული ხელის შემცვლელი ფაქტორები იყო. So I guess I'd kind of like to drill down a little bit on the election issues. I will say I mentioned this to Senator Shaheen earlier. Senator Shaheen can address all of the amas erom arsebobs ragats shetkvari shishis mongreli mskavsebebi. Ta demokratia aris rtuli artserti sistema sherebari qos idealuri, magram senator tken saubrobdit sam dziritad saubze an sakitkhebze amurchevlebis dashineba magalitad tiaxti di madloba am shekitkhese batono Johnson. Setola da შინება საბარავდოთ ეს არის ყველაზე რთული ასახვისთვის რომ ეს აისახოს გასაჩივრების პერიოდში აი მთლიანდეს დაშინების პროცესი ძნელი დასამტკიცებელია ზოგადად ეს არაფორმალურად ხდება ხოლმე ანუ ის ბრალდებები და მთელი სერია ბრალდებებისა რაზეც საუბრობდა ეუთო ოდიარი თავიანთ მოხსენებაში ამ ნაკლოვანებების შესახებ მე მგონი ერთ-ერთი ცოტა რთულია ეს რომ რაოდენობრივად გამოსახოთ ან საერთოდ უშუალოდ დავინახოთ ეს So did that and you just mentioned the words so that leading to the ეს ნიშნავს თუ არა რას ეს იწვევს თუ არა მეორე და მესამე პრობლემას proper adjudication of these so were these from like შესაბამისი დავების განხილვა საჩივრების განხილვა for intimidation for pressure and then they were just never ამორჩევლების მიმართ ეწოლის და მათი დაშინების მიმართულებით ტრადიციულად როგორ ხდება ხოლმე უბნის ან ოლქის დონეზე თუ არის გარკვეული საჩივრები არჩევნებთან დაკავშირებით განხილული უნდა იყოს ეს საჩივრები და თუ არის ისეთი საკითხი რომელიც მოითხოვს სასამართლო ხილას მაშინ რა თქმა უნდა ადმინისტრაციულად უნდა იქნეს განხილული ეს უნდა იქნეს აღნიშნული რომ ადგილობრივმა დამკვირვებლებმა დაინახეს რომ მათი საჩივრები არ იქნა მიღებული რამდენად პოლიტიკური არის სასამართლოს ჩართულობა ამ შემთხვევაში უკაცრად ვერ გავიგონეო ანუ აქ ადმინისტრაციულ დონეზე როგორ ხდება მათი წარმომადგენლობა ანუ არსებობს სასამართლო ორგანო ყველა ადგილას. მე თითებამ ამ სასამართლო რეფორმაზე და სასამართლოებზე ზოგადად რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ და მე უნდა აღნიშნო რომ ბევრი საკითხი წლების განმავლობაში არსებობდა მაგალითად ზეწოლა სასამართლოებზე და ასე შემდეგ და ეს არის კომბინაცია ანუ საარჩევნო კომისიის სტრუქტურა როგორია ან თუნდაც შემადგენლობის განმსაზღვრელი ფორმულა ოლქის და საოლქო და საუბნო კომიტეტის დონეებზე. ეს მიჩნეულია, რომ ეს არ არის დამოუკიდებელი, არ არის მიუკერძოებელი. მთავარი პრიორიტეტული საკითხები ეხება მაგალითად ეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რომელიც არასათანადო ზეწოლას ახდენს მოსამართლეებს სადისციპლინო და დაწინაურების სისტემების გამოყენებით. ძირითადად მათ მოიხსენება როგორც კლანს. ჩემი შეკითხვა არის ეს, რამდენად ხშირად ეცვლება ეს მათი შემადგენლობა. მე არ ვიცი პასუხი არა მოგს ამაზე, შეგვიძლია ამაზე პასუხი მოვიძიოთ, მაგრამ მე როგორც ვიცი დანიშნა მოსამართლეების და ეს პროცესი დანიშნეს. ეს არის სასამართლო პროცესის დღის წესრიგის ნაწილი, რომელიც უკვე
ასევე შემოთავაზებული იყო როგორც რეკომენდაცია ეუთოს მიერ. Და მოსამართლეების დანიშნვასთან დაკავშირებით სხვადასხვა პირობები არის სხვადასხვა დონეზე. არსებობს უზენაესი სასამართლო, საკონსტიტუციო სასამართლო და განსხვავებული სისტემა არის და რა თქმა უნდა საუბარი არის იმაზე რომ მნიშვნელოვანია დისკუსია. Problema e mitom rom mi karkveuli tsvlilebebi aris magram ar aris qovlis momtsveli imisatvis rom arsebobdes miukerzoebeli da samartlebis sasamartlo sistema da saarchevno sistema da rats sheekheba ამოხსენებს ისეც, რომ სამის დადასტურება რთულია. მეორე მხრივ არის სასამართლო პროცესი, რომელიც არ არის მიუკერძოებელი. შესაბამისად, უბრალოდ ადამიანებს არ შეერათ შედეგებისა, რომ ეს იყო მართლაც ლეგიტიმური. თავისთავად კიდევ კომისიის სტრუქტურაზე რომ ვისაუბროთ, ეუთოს რეკომენდაცია არის ის, რომ და აქ ამ შემთხვევაში ამერიკის მთავრობა თითქოს უგანდგამს ნაბიჯს ადმინისტრაციის შემადგენლობა უნდა იყოს ისეთი, რომ გაიზარდოს მიუკერძოებლობა და დამოუკიდებლობა. Completely impartial, nonpartisan, or at least. Dar o să saubrob to sruliad miukerzoebel sistemaze, nu qualgan aris miukerzoeba, magram asetuise balansi mains aris, anu romeli me partis mimart miukerzoeba qualtis arsebobs kholme, aravis araks imis shegzneba tsinesar rom tavshat filmes mimart iqos upro miukerzoebuli, anu. Have one other question here. Sorry, yes. Tia. Yeah, I'll yield back my time. Thanks. Senator Murphy. Patona Murphy, Kismet. Thank you very much, Madam Chair. Thank you both for Didi madloba Orives. Didi madloba im. Შესრულებული სამუშაოსთვის, რაც გაგვაცანით. მე უფრო ზოგად თემას შევეხებოდი ამერიკის პოლიტიკის შესახებ საქართველოს მიმართ. 2008 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ნიშნულოვანი ვალდებულება განაცხადა საქართველოს მიმართ და მილიარდი დოლარი გამოხო MCC-ის პროგრამისთვის და სხვა პროგრამებისთვის, რომელიც ხორციელდება. ანუ თქვენ საკმაოდ კარგი არგუმენტი გამოსთქვით მაშინ, რომ ჩვენ ჩადებულ ინვესტიციაზე მოგება ერთგვარად თითქოს ამოვიღეთ, იმიტომ რომ საქართველო იმ წლებში ნიშნულოვანი პროგრესი განახორციელა. და ეს პარტნიორობა მართლაც მნიშვნელოვანი იყო ამერიკისთვის, მაგრამ ეს იყო პარტნიორობა არა მარტო მთავრობასთან, არამედ ასევე სამოქალაქო საზოგადოებასთან, რომლებიც ადგილობრივად არიან წარმოდგენილნი და რომლებიც უზრუნველყოფენ იმას, რომ მთავრობა იყოს ანგარიშვალდებული, რაც ზოგადად არ ხდება ხოლმე ასე ახალგაზრდა დემოკრატიებში. თქვენ საუბრობდით ამაზე, მაგრამ გვაინტერესებს რა ვისწავლეთ აქედან, რა გამოცდილება მივიღეთ საქართველოდან 2008 წლის შემდეგ აღებული ვალდებულებების განხორციელების თვალსაზრისით და ამერიკის შეერთებული შტატებიდან დახმარება რამდენად ნიშნავს რამეს იმისათვის, რომ ეს კრიზისი რამენერად შეიცვალოს. დიახ, ჩვენ ძალიან დიდი დახმარება გავწევთ საქართველოს მილიარდობით დოლარი დამოუკიდებლობის მოპოვების მხრიდან. That's roughly 50 million a year in various forms of security. სხვადასხვა მილიონობით ახმარება არის 40 მილიონი ეკონომიკურ განვითარებაზე და თავდაცვაზე და ასე შემდეგ 35 მილიონი დემოკრატისა და მართლობის მხარდასაჭერად. ჩვენი ზალის ხმევა იყო მიმართული იმაზე, რომ საქართველოს დავხმარებოდით, რომ გამხდარიყო წარმატებული და უსაფრთხო ქვეყანა. ჩვენ კოლექტიურ თავდაცვაზე მუშაობდით, ჩვენ გვინდოდა, რომ შემცირებულიყო დამოკიდებულება რუსეთზე და ამას ვაკეთებდით იმგვარად,
Rata ise rom uzrunul qopiliqo sakartvelos ushualot upro uketesi momovali da aseve chven saobrobdit institutsiebes khardaçeraze from magalitad gazlierebul qo sasamartlo da daqmaqopilebina sasamartlos saqiroebebi da MCC da es aris 1000 rublis gamotsoebis fondi კონცენტრირებული იყო ინფრასტრუქტურაზე და საქართველოში ახლა არსებობს ისეთი ინფრასტრუქტურა, რაც ადრე არ არსებობდა. მეორე რაუნდი 1000 რублის გამოწვევის ფონდის მიმართული იყო განათლებაზე, რათა გაუმჯობესებულიყო მოსწავლეებისა და სტუდენტების განათლების დონე და წარმატება, რათა მიიღწიათ 21 საუკუნეში. და როცა ვსაუბრობთ დემოკრატიულ ნორმებზე და პოლიტიკურ კულტურაზე, ეს უკვე არის ის სფერო, სადაც კიდევ ბევრი რამ უნდა გაკეთდეს. Ram statusi aks akhla samokhalago sozagadoebis jgupebs tken agneshet rom gargveuli sakme mains gasaketebelia ramdenad didi shesazleblobebi artsebobs სამოქალაქო სექტორში ჩვენ გლობალური ჩართულობის ცენტრზეც საუბრობდით მათი შესაძლებლობის გაძლიერებაზე, რომ ხარი დაუჭიროს ორგანიზაციებს, რომლებიც უპირისპირდებიან პროპაგანდას და გულწრფელად, რომ ვთქვათ, ეს არის რა, რომ ობიექტური ამბები გადმოსცენ ზეგავლენის გარეშე. რა ვისწავლეთ აქედან? თუ კი ამ სივრცეს გავხსნით საქართველოში, აი აქედან რა გამოცდილება შეიძლება მივიღოთ? საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება საკმაოდ მრავალფეროვანია, ძლიერია და გამოხატავენ თავენ საქმეს კონკრეტულ სფეროებში, როგორიც არის მასმედიის თავისუფლება, ანუ კორუფცია, გამჭვირვალობა. Და ჩვენ ასევე პარტნიორობდით სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან, ესენი არის შესანიშნავი ქართველები, რომლებიც მუშაობენ იმისათვის, რომ უფრო წარმატებული იყოს საზოგადოება და მხოლოდ სამთავრობო სამსახურში არ ხედავენ წარმატების გზებს. Мне мгони саджаро дибо сахалхо демократиис ту дипломатиис секторში თანამშრომლობდით, ასევე კიდევ USAID-ის კოლეგებთან თანამშრომლობდით და კარგი პარტნიორები ყავთ, რომლებიც ზრუნავენ საქართველოს საზოგადოების გაძლიერებაზე და ვისაც შეუძლია რომ გარკვეული როლი ითამაშოს ქვეყნის წარმატების მიღწევაში. Thank you for the question. Დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. თქვენ მართალი ბრძანდებით, სამოქალაქო საზოგადოება და მისი ეს საკმაოდ აქტიურობა, ეს არის ფუნდამენტური ნიშნულობის დემოკრატიისთვის. ჩვენ კონგრესის მხარდაჭერით საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჩავდეთ სამოქალაქო საზოგადოებაში და მე ასევე ვიტყოდი თავისუფალ მედიაშიც. მე ვახსენე მას მედია ჩემს მოხსენებაში განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს არის ის სფერო, სადაც ჩვენ ვხედავთ საუკეთესო შესაძლებლობას, რომ საქართველოს დაвихმაროთ, რომ დაუპირისპირდეს დეზინფორმაციას და პროპაგანდას, რომელიც დღეს მუშაობს იმისათვის, რომ საზოგადოების დესტაბილიზაცია მოახდინოს. USAID ასევე ახორციელებს დემოკრატიის მართლობის პორტფელს 33.5 მილიონი და გარკვეული დიდი თანხები არის აქ და 8 მილიონი კონკრეტულად სამოქალაქო საზოგადოებისთვის არის გამოყოფილი და ჩვენ DRL-შიც 1 მილიონზე მეტი არის HRDF-დან, ადამიანის უფლებების დაცვის ფონდიდან, კიდევ FF-დან, სხვადასხვა ფონდებიდან, ფუნდამენტური თავისუფლებების ფონდიდან არის გამოყოფილი თანხა კიდევ 1 მილიონი სხვადასხვა პროგრამების მხარდასაჭერად სამოქალაქო საზოგადოებისთვის, რათა დავეხმაროთ, რომ საზოგადოების ნდობა დამყარდეს, გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება არსებობდეს ამორჩევლებსა და მათ ლიდერებს შორის. კიდევ ერთი საკითხი, რაც მე უნდა ვახსენო მასმედიასთან დაკავშირებით, ეს არის რა. ჩვენ ასევე ვაფინანსებთ DRL-X სხვადასხვა რეგიონულ პროგრამას, რომელშიც საქართველო მონაწილეობს, სადაც კონკრეტულად მუშაობენ იმაზე, რომ დაუპირისპირდნენ მავლებრულ ზეგავლენას და პროპაგანდას. და პროგრამა ორიენტირებულია იმაზე, რომ სიმართლე ითქვას ხოლმე და დამოუკიდებელი მედიის ხმა ისმოდეს და ასევე უფრო ფართოდ ისმოდეს მათი ხმა. Да, вот матчезлон гайгон. Да, имушаун, дезинформацииска არემო
ქვეყანაში ასევე დაცული იქნას მათი საინფორმაციო ტექნოლოგიებიც. საკმაოდ ძლიერი პროგრამა და მე უნდა მოგახსენოთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ის პროგრამა, სადაც ჩვენ აღებული გვაქვს ვალდებულება, რომ მხარდაჭერა გავწიოთ საფრთხების წინააღმდეგ. საკმაოდ ბევრი მსგავსება არის, ანუ რა ხდებოდა საქართველოში და რა ხდებოდა უკრაინაში, რომ შევადაროთ რუსეთი, რაზე აკეთებს ფსონს, ეს არის დესტაბილიზაცია, პოლიტიკა, ეკონომიკა, ამ ორივე ქვეყანაში, რომ არ იყოს ძლიერი და უბრალოდ სრული დაპყრობის გარეშე, ანუ შეჭრის გარეშე და ყოველთვის ჩემთვის უცნაურია, უბრალოდ როცა ვსაუბრობთ ასობით მილიონი დოლარის დახარჯვაზე წელს და დებატების გარეშე, კიდევ დამტკიცებული არის კიდევ 4 მილიარდი ევროპის ინიციატივისთვის, რაც სამხედრო დაცვაზე არის on კონცენტრირებული. მნიშვნელოვანია თითქოს ეს, მაგრამ მაინც თითქოს რესურსების არასათანადო ასიგნება შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ბევრ მილიონ დოლარს ხარჯავთ ევროპის სამხედრო გაძლიერებაზე, მაგრამ რეალური მოწყლადობა, ავიღოთ ისეთი ქვეყანა, როგორიც არის უკრაინა და სხვა ქვეყნები, აი ეს დაკავშირებულია რუსეთთან, რომელიც ცდილობს, რომ დაშალოს ეკონომიკური და პოლიტიკური ინფრასტრუქტურა და ჩვენ უნდა განვიხილოთ მალე შემდგომი ქვეყნის ბიუჯეტი და საინტერესო შეიძლება როგორი ეფექტურობით გამორჩევა ეს დაფინანსების პროგრამები, მაგალითად განათლება, მასმედია, დამოუკიდებლობა, სამოქალაქო საზოგადოება, ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია სხვადასხვა სახის ინვესტიციებთან და ამერიკის ძალების როტაციასთან ამ ტერიტორიებზე. დიდი მადლობა სენატორო მერფი. სენატორი ვან ჰალენი არის, რომელიც ვირტუალურად გამოჩნდება. დიდი მადლობა. იმედი მაქვს, სა დიდი მადლობა, რომ მართავთ ამ შეხვედრას. რა თქმა უნდა, ბევრი დისკუსია გაიმართა საქართველოში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ჩემი შეკითხვა არის ასეთი. როგორ უნდა დავძლიოთ ეს სტატუს კვო და გამოვდეთ ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ამას თავისთვის კარგად იყენებს რუსეთი. მართველი პარტია უნდა იყოს ის, ვინც პირველ ნაბიჯს გადადგამს თუ და გაათავისუფლოს მელია, თუ პირიქით ოპოზიციამ უნდა გამოიხმოს უკან თავისი მოთხოვნა ვადამდელ არჩევნებზე, თუ ეს ერთდროულად უნდა მოხდეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ ის, რომ რა როლის თამაში შეუძლია ამერიკის შეერთებულ შტატებს აი ამ სიტუაციიდან გამოსავალის მოძიებაში, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებს, რომელიც არ უჭერს მხარს დემოკრატიული ტრაექტორით მსვლელობა საქართველოს შემთხვევაში. Senator, დიდი მადლობა შეკითხვისთვის და მე მჯერა რომ ისე გაკეთება შეუძლია ამერიკას. ეს არის რა საბნილი, რაც თქვენ ახლა აღნიშნეთ თქვენს შეკითხვაში. საბნილი არის ეს ჩვენი მეგობრების მიმართ საქართველოს პოლიტიკურ სპექტრი, რომ ისინი კვლავ ერთად უნდა შევიდნენ მოლაპარაკების ოთახში და უნდა მიაღწიონ შეთანხმებას. რეალურად ამერიკა ამ ოთახში უკვე არის, ჩვენი ელჩი არის, ასევე მედიატორი დენიელსონის დაბრუნდება ამ ეს განმავლობაში და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საქართველომ როგორმე თავი მოუყაროს ამ ძალის ხმევას. საბოლოო ჯამში ჩვენ შეგვიძლია, რომ ხელი შეუწყოთ ამ პროცესს, მაგრამ ისინი არიან ის მხარეები, ვის ხელშიც არის ეს პროცესი. და მე მგონი, რაც შეეხება დეტალებს უკვე, თქვენ საუბრობდით მხარეებთან დაკავშირებით და შეთანხმების მიღწევა შესაძლებელია. შეიძლება საუბარი საარჩევნო რეფორმებზე, ჩემი კოლეგა საუბრობდა სასამართლო რეფორმაზე და ასევე აღნიშნა ჩემმა კოლეგამ ის, რომ თუ როგორ შეიძლება ასევე იმუშაონ პარლამენტის ფუნქციონირებაზე, მაგრამ ორი მხარე ერთად უნდა შეეკრიბოს და მიაღწიონ შეთანხმებას. მადლობა. რაც უნდა თქვა, ეს არ არის პირდაპირ დაკავშირებული ამჟამინდელ სირთულესთან, მაგრამ 3+1 რეგიონული პლატფორმა, რუსეთი, თურქეთი, ირანი, თქვენ ისაუბრეთ ამაზე, შეგიძლიათ ზუსტად გვითხრათ
რა არის მათი მიზნები და რამდენად შეიძლება ამაზე გავლენა მოახდინოს საქართველოზე, რა იქნება საქართველოსთვის ზე გავლენა ამ ყველაფრის. დიდი მადლობა სენატორო ამ შეკითხვისთვის. რაც შეეხება ბოლო 25 წელს, აი ზოგადად ჩარჩო რომ ავიღოთ, რა არის მთავარი გამოწვევა სამხრეთ კავკასიაში უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. მთიანი ყარაბახის პრობლემა არის ერთ-ერთი და ეუთო ცაუბრობდა სხვადასხვა საკითხებზე და ოდი არის აღნიშნა და გარკვეულ ელემენტებს. ისინი მონაწილეობენ მინსკის ჯგუფის პროცესებში, მთიან ყარაბახთან დაკავშირებით, ასევე ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში, რომელშიც განიხილება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საკითხები. ეს არის შესაფერისი ჩარჩო, აქ მონაწილეობენ შესაბამისი ქვეყნები და მათ აღებული აქვთ თანაბარი ვალდებულება საერთო ფასეულობების მიმართ. შემოთავაზება, ეს დაკავშირებულია სხვადასხვა მხარეებთან და მათ შემოთავაზებებთან. ეს იქნება ექსკლუზიური, ეს ფოკუსირებულია რეგიონულ ინფრასტრუქტურაზე. საქართველოსთვის ეს შეიძლება შემაშფოთებელი იყოს, იმიტომ რომ ის დიზაინი და ის პროექტი, რაც რუსების მიერ არის წარმოდგენილი, რომ შემოუაროს საქართველოს, ავიღოთ მაგალითად საგზაო ინფრასტრუქტურა ან ჩრდილოეთის ნაგაზის ან სხვადასხვა პროექტები, გაზის მიწოდება ევროპისთვის, ასე შემდეგ. აი აქ ეს არის საფრთხეები საქართველოსთვის და მათ არ უნდათ მოლაპარაკების წარმართვა იმ ქვეყნებთან, ქვეყანასთან, რომლის ტერიტორიის 20%-ით ოკუპირებულია და აქ უნდა მოუხსენოთ ასევე პრეზიდენტ სარკოზის ჩართულობაც და იმედი გვაქვს, რომ რეგიონული უსაფრთხოების მხრივ მდგომარეობა უკეთესად წარიმართება ეუთოს ჩართულობით. დიდი მადლობა. გადადანოთ თავმჯდომარე, დიდი მადლობა. თქვენი მადლობა, ვან ჰოლენ. Senator Johnson, თქვენ გაქვთ რამე შეკითხვები? გამახსენდა ბოლო შეკითხვა უპირველეს ყოვლისა. მე მინდა ცოტა უფრო მეტი ვისაუბრო. თუ როგორ იქცეოდა რუსეთი ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ საქართველოს დელეგაციებიც არსებობდა COVID-ამდე და ისინი ამბობენ, რომ რუსეთი ახორციელებს მცოცავ ოკუპაციას და ბოლოს რა სიტუაცია არის? სამწუხაროდ რუსები განაგრძობენ ამ საწყლის გადმოწევას სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში, მაგრამ თქვენ როცა მიხვალთ იქ გამყოფ ხაზზე, თუ ჯერ ეს არ გაიკეთებთ, აყოფილ ხართ იქ? დიახ, აყოფილ ვარ. აი, როდესაც გაიხედავთ ბინოკლში, დაინახავთ, რომ რუსებიც ასევე გაკვირდებიან თქვენ. ბოლო ორი წლის განმავლობაში რამდენიმე შემთხვევა იყო, სადაც არამხოლოდ ის, რომ მართლმხარეები გადმოწიეს, არამედ შეთანხმდნენ საზღვრის დემარკაციაზეც აი ამ რეგიონებში, აფხაზეთში, მაგრამ ფაქტობრივად მათ საზღვარი გადმოსწიეს. და თავეთი პოზიციები შეცვალეს. ქართველებს ყველა უფლება აქვთ, რომ ამაზე საჩივრები წამოაყენონ, რადგანაც რუსეთმა კონფლიქტის შემდეგ აიღო ვალდებულება, რომ ჰუმანიტარულ გასასვლელს უზრუნველყოფდა, მაგრამ ესე არ გაუკეთებია და არც ის სხვა ვალდებულება არ შეუსრულებიათ, რომ წინამდგომარეობას დაბრუნებულდნენ და ასევე ქართველები არიან დაკავებულნი და ციხეში არიან. ასევე სწორედ ამიტომ ჩვენ ეს პროცესი აქვს, რომელსაც ქვია ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებები და შემდეგი რაუნდიც მომდევნო კვირაში გამართება. რაც შეეხება ფაქტობრივ აგრესიას, ეს გრძელდება. ეს არ არის ისეთი ომი, სადაც იარაღს ისვრიან, მაგრამ არის ის სიტუაცია, სადაც ხდება დაშინება. რაც შეეხება კიბერშეტევებს, ესეც ასევე გრძელდება. 29 ოქტომბერს იყო მნიშვნელოვანი თავდასხმა და გრუს მიაწერენ ამას 25-ზე მეტი ვებგვერდი იქნა დახურული და ასევე 2006 წელსაც მოხდა თავდასხმა და ჯერჯერ კიდევ აგრძელებენ. რუსეთის თავდასხმა, ეს შეიძლება იყოს კიბერ თავდასხმა, ეკონომიკური ზეწოლა, ასევე დეზინფორმაციის ომი და რა თქმა უნდა არის კიდევ საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპირება. ეს ხაზს უსვამს იმას, რომ საქართველოს მთავარი პრობლემა არის რუსეთი ახლა და უნდა შეთანხმდნენ იმაზე, თუ როგორ უნდა გადაჭრა პოლიტიკური განსხვავებები. შეგიძლიათ რომ ცოტა ისაუბროთ კიდევ
მრავალ პარტიულ სისტემაზე. Არის ორი მთავარი პარტია, რამდენად დამოუკიდებელი არის სხვა პატარა პარტიები, რამდენად ემხრობიან ამა თუ იმ მიმართულებას, რომელიმე თუ შეგეძლიათ. დიახ. There are, as you said, two main parties. Როგორც მოგეხსენებათ, ორი მთავარი პარტია არის. Და 20 წლის განმავლობაში უკვე ფაგვირდებით ამ პარტიებს. 2012 replaced. Ორეთას 12 წელს ამჟამინდელმა მართულმა პარტიამ ჩაანაცვლა წინა პარტია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც 2003-დან 2012 წლამდე იყო ხელისუფლებაში, მაგრამ კიდევ არის მთელი რიგი მცირე პარტიებისა, პატარა პარტიებისა, რომელიც არსებობენ და ამერიკაშიც არის ორი მთავარი პარტია და რაც თავი გვახსოვს ულესი არის საქართველოში ისინი ცდილობენ რომ გადავიდნენ უფრო მრავალპოლარულ სისტემაზე და მათ შეამცირეს ზღვარი და მხოლოდ 1% იყოს არჩევნო ხმების პროპორციული წარმომადგენლობის სისტემაში და 9 პარტია იქნა არჩეული თუ სწორად ვიცით და პროპორციული წარმომადგენლობის სისტემა ეს არის მთავარი საშუალება იმისათვის რომ არჩეული იქნან პარლამენტარები მაგრამ საბოლოოში ზღვარი არის მინიმალური თუმცა კიდევ სხვა ხმებიც ალბათ უფრო მეტად იქნება გაგონილი და უფრო გააქტიურდება ანუ შეიძლება ამ ორ პარტიას შორის სხვა პარტიების კონსოლიდირებაც მოხდეს დიახ თავდადებული თანამშრომლობა Senator Holland, Van Holland talked about, you know, what can the U.S. do. ვისაუბრონ ასე პატონი ვან ჰოლენი საუბრობდა და ჩვენ შეიძლება ვსაუბროთ იმაზე თუ რისი გაკეთება შეუძლია კონგრესს და ჩვენი მოხსენებლები საუბრობდნენ თუ რამდენად მნიშვნელოვანი სიგნალები მოდის ხოლმე მაგრამ რამდენად შეგვიძლია რომ წავახალისოთ მხარეები საქართველოში რომ ერთად დასხდნენ და გადაჭრან ეს პრობლემები. დროის მასზე დამოკიდებული ვერავინ ვერ მოახდენს მასზე ეწოლას. ორივე პარტია თითქოს ფიქრობს რომ აი ამერიკიდან ცდილობენ თქვა ეწოლას თითქოს როგორც კოსოვო და სერბეთს გავსეს ყველაფერი, მაგრამ არა, ანუ რეზოლუციასთან დაკავშირებით ეს შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი სიგნალი, ასევე თუ მიღებული იქნება რეზოლუცია. კი ბატონო, ეს კარგი რჩევა და როგორც მაკდონალდსმა თქვა, ჩვენ ვერ გვექნება იმაზე მეტი სურვილი ვიდრე მათ, იმიტომ რომ თვითონ ქართველებმა უნდა იფიქრონ როგორ გამოვიდნენ ამ ციხური სიტუაციიდან. მე მინდა რამდენიმე საკითხს დავუბრუნდე ისევ და ბატონო კენტ, თქვენს შესავალ სიტყვაში საუბრობდით Tian Karabakhse, რომ ამ კონფლიქტმა რუსეთს მისცა შესაძლებლობა, რომ თავისი ჯარები გადმოესხან ამ ტერიტორიაზე, ამ სამეზობლოში. შეგიძლიათ ისაუბროთ, რა გზავნილია ეს საქართველოსთვის და იმ ქართველებისთვის, რომლებიც არიან აფხაზეთში, სამხრეთ ოსეთში, ვისაც უნდა, რომ იყოს თავისუფალი რუსეთის ზეგავლენისგან და ამ დროს არის დამატებით რუსეთის ჯარები მათ მეზობლად. მადლობა თავმჯდომარე. ეთნიკური ქართველების უმეტესობა, რომელიც ტრადიციულად ცხოვრობდა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, ეთნიკური წმენდა განხორციელდა და 100,000-ზე მეტი იძულებით გადაადგილებული იპირია და 25,000 დაახლოებით 2008 წლის ომის შემდეგ ისევ იძულებით გადაადგილებული პირი გახდა სამხრეთ ოსეთიდან. მე ვისაუბრე იმაზე, რომ თუ კი ბინოკლით გაიხედავთ, რუსებს დაინახავთ იქ და რუსებმა რამდენიმე ბაზა შექმნეს სომხეთში და ისინი ეხმარებოდნენ საზღვრის დაცვის სამსახურებს განსაკუთრებით თურქეთთან და რუსეთი წარმოდგენილი არის თავისი შვიდობის სამშვიდობო ძალებით მთიან არაბახში და ეს საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული მათი არსებობა იქ ნამდვილად სახეზეა. ბატონი ზანგალიანთან მქონდა ჩვენ შეხვედრები და ჩვენ ვიცით, რომ საქართველო არის უძველესი ქვეყანა სამი იმპერიის გარემოცვაში: რუსეთი, ოსმალეთი და სპარსეთი. სახელები ხანდახან იცვლება ხოლმე, მაგრამ რეალურად ეს არის ჩვენი მემკვიდრეობა, ანუ რუსეთი, თურქეთი და ირანი დარჩა ახლა ამ სამი ძველი იმპერიიდან და ამ სამ იმპერიას შორის საქართველოს ცდილობს რომ გადარჩეს უკვე 1000 წლეულებია და ესენი ამ ზეწოლას ეგრძნობენ. სწორედ ამიტომ ჩვენთან მოდიან როგორც მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან
როცა ამგვარი საფრთხე არსებობს, მაშინ ამ დროს შიდა პოლიტიკური კრიზისი არ უნდა შექმნა, უნდა დაწესოთ შიდა თამაშის წესები და რეალურ გამოწვევაზე უნდა იყო ფოკუსირებული ამ დროს, რაც ნიშნავს რას, რომ გეოსტრატეგიული სიტუაცია იცვლება სამხრეთ კავკასიაში, უნდა გაძლიერდეს ეკონომიკა, განსაკუთრებით კი პოსტკოვიდურ გარემოში, ეს არის მნიშვნელოვანი. როცა ჩვენ იყავით 2020 Ivanishvili, ar 2012 წელს როცა ვიყავთ უკეთრად, ეს იყო აი мама ქართული ოცნების და ასევე აკრიტიკებდნენ რომ ის ძალიან ახლოს იყო რუსეთთან და თითქოს რუსეთიდან იღებს ბრძანებებს. მან უარი თქვა ამაზე, მან უარყო ეს და ჯერ კიდევ უარყოფს ამას და ქართული ოცნებაც განაგრძობს ამის უარყოფას, მაგრამ რამდენად ვფიქრობთ ჩვენ რომ ეს შეიძლება გარკვეული დოზით მართალი იყოს და რამდენად გვაქვს იმის ეჭვები რომ ქართული ოცნება შეიძლება არ არის თავისუფალი იმისათვის რომ თავისი საკუთარი გადაწყვეტილება მიიღოს ამჟამინდელი კრიზისის გადა საჭრელად და შეიძლება აგრძელებს ამ კრიტიკულ მდგომარეობას, იმიტომ რომ ამას სარგებელი მოაქვს რუსეთისთვის. ქალბატონო თავმჯდომარე, მე მგონი ეს შეიძლება ამის თქმა, რომ ქართული ოცნების მთავრობა, რომელიც უკვე ბიზინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით მოვიდა, ის იყო პრემიერ-მინისტრი და მერე უკვე აღარ არის ამ უფლებამოსილებით, მაგრამ საქართველოს ვალდებულება შენარჩუნებულია, რომ მისი ინტეგრაცია მოხდეს ასალურ ინტეგრაციებთან. ქართული ოცნების მთავრობამ განაცხადა, რომ 2014 წელს 24 წელს განაცხად შეიტანს ევროკავშირის წევრობაზე, ასევე აქვს მისწრაფება ნატოში გაწევრიანებისთვის და საერთო ჯამში ანუ 3/4 ქართველებისა, აი ეს არის მათი არჩევანი და ქართული ოცნების მთავრობაც ამას მხარს უჭერს. ფორმალურად ინფორმალურად მისი დამფუძნებელი ბიზნა ივანიშვილის ხელმძღვანელობით არსებობს ეს პარტია და ჩვენ ვიცით, რომ ახლა პრემიერ-მინისტრი ვინც არის, ადრე იყო თავდაცვის მინისტრი და ის ახორციელებს ამ ვალდებულებებს და სტრატეგიული მიზანი ფოკუსირებულია ამ ვალდებულების შესრულებაზე და ეს არის იმ ფასეულობების დაცვა, რაც მათ ამ გზაზე წაიყვანს, იმიტომ რომ ნატო ეს არ არის მარტო სამხედრო ალიანსი, ეს არის საზოგადოება თანამეგობრება ქვეყნებისა, რომელიც იზიარებს საერთო ფასეულობებს და სწორედ ეს რატომ არის ეს განხილვა, სწორედ ამიტომ არის ეს განხილვა ასეთი მნიშვნელოვანი საქართველოს მომავლისთვის. დიახ, დიდი მადლობა. ჩვენ საუბრობთ საქართველოს მდებარეობაზე სამ ისტორიულ იმპერიას შორის და დასავლეთის მხარდაჭერა და ინტეგრაცია ევრო საზოგადოებასა და დასავლეთთან ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს მათ დაეხმარება იმაში, რომ განაგრძონ დემოკრატიზაციის გზაზე სვლა და განაგრძონ თავისი ინსტიტუციების მშენებლობა. თუ შეიძლება ბოლო შეკითხვას დავსვამ, სენატორ ჯონსონი საუბრობდა რეზოლუციაზე. ეს არის ერთ-ერთი გზა იმისა, თუ სენატი როგორ აცხადებს თუ როგორ მიიჩნევს კონკრეტულ საკითხებს, ანუ როგორ განიხილავს ამჟამინდელ კრიზისს. რამე ხომ არ არის კიდევ ისეთი, რაც ჩვენ შეიძლება განვიხილოთ ამ სხდომაზე, ან რაც შეიძლება სენატმა გააკეთოს? გზამდელი, ჩვენი გზამდელი არის ის, რომ ყველა მხარე უნდა დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და უნდა მოელაპარაკონ ამ კრიზისის შესახებ და უნდა იპოვონ გზა წინ წასასვლად, ანუ ისინი უნდა განაგრძობდნენ პარტნიორობას თავიანთ მოკავშირესთან, ანუ ამერიკასთან. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე მინდოდა დამემატებინა რამდენიმე სიტყვა. მე მგონი, ორპარტიული ლიდერობის მოდელირება, რასაც თქვენ ახლა აჩვენებთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ქართველი ლიდერობისთვის, ქართველი ხელმძღვანელებისთვის. ეს არის ის მოდელი, რასაც ჩვენ მხარს ვუჭერთ. ეს არის ძალოფლების გაზიარების კულტურა, პლურალიზმის კულტურა. და მე მინდა ასევე პატარა კომენტარი გავაკეთო ჯონსონის შეკითხვაზე, რაც შეეხებოდა პოლიტიკური პარტიების მთიან ლანდშაფტს. ჩემი შენიშნა არის ის, რომ ბევრი დახმარება, რასაც ჩვენ ვაწვდით, ეს ფოკუსირებული იყო პლატფორმებზე დაფუძნებული პარტიის შექმნაზე და არა პერსონალიების საფუძველზე შექმნილ პარტიებზე, იმიტომ რომ ასე იქნება კოალიციები, იმიტომ რომ კონკრეტული საკითხების ირგვლივ უნდა შემოიკრიბოთ თქვენ და თქვენი ამ
რჩევლები და სწორედ ეს შეიძლება იქნება იყოს მნიშვნელოვანი მულტიპარტიულ სისტემაში. Სწორედ ამის დანახვა გვინდა ჩვენ საქართველოში. Დიდი მადლობა შეკითხვისთვის. Ანუ როგორ შეიძლება კონგრესი დაეხმაროს საქართველოს? Ეს იყო შეკითხვა. Და თუ შეიძლება ვიტყვით, დიახ, მაშინ როცა ჩვენ ფოკუსირებას ვაკეთებთ, რამდენად მნიშვნელოვანია კომპრომისი ამ დიალოგში, რომ გადაჭრილი იქნეს ეს პრობლემა. Ჩვენ ასევე ვგრძნობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კლავ მოვითხოვოთ საარჩევნო და სასამართლო რეფორმები და ასევე ორივე მხარემ უნდა მიიღოს ამაში მონაწილეობა. Და ჩვენ ვიცით, რომ ეს პროცესი, რეფორმების პროცესი, საკმაოდ დიდი ხანია მიმდინარეობს საქართველოში, განსაკუთრებით სასამართლო სექტორში. Და ჩვენ არ გვინდა, რომ ხედულობიდან გამოგრჩეს ეს უფრო ფართო სტრუქტურული საკითხები, იმიტომ რომ მე რისი მეშინია, ცით, რომ ჩვენ შეიძლება გამოვიდეთ ამ კრიზისული მდგომარეობიდან, მაგრამ დაუბრუნდებით ამ მთავარ საკითხებს და მერე კიდევ დაიწყება პროტესტი და მერე შეიძლება ეს ისევ რუსეთის წისქვილზე ასხამდეს წყალს. ამიტომ ჩვენ უფრო ფართო საკითხებზე უნდა ვიფიქროთ და ეუთო ოდიარის ანგარიში ეს არის შესანიშნავი საგზაო რუკა და მგზავრები ჩვენთვის. ორივე მოხსენებას ძალიან დიდი მადლობა თქვენი ესეთი უწყვეტი გულბოდგინეს ამუშავოსთვის, რათა ქართველებს დაეხმაროთ, რომ მათი საკუთარი კრიზისი გადაჭრან. ჩვენ მზადა ვართ დასახმარებლად და ჩვენ უკვე ვიმუშავებთ რეზოლუციაზე, როგორც ეს შემოგთავაზა ბატონმა ჯონსონმა. ამით უკვე ჩვენი სხდომა დამთავრებულია.